جيكي هاي كونتي تصلي دروبك قال بيوار تقلسي شي بدا رموكي ار دتوعب شروالي خا اس فيديو كتدبا ارا تورتولا جير خدا اخا بتان اماس تماسي ما شويدا تانو فيكروب رو ايسيز ماريا رامي تخاددس كاتكوتكا غابويتسوالو ხეზის მაშინა ხე რო კარგო ეკლესიაში ვიყავით ბარბარე და კარგო კამეცო აიქედან აიქამდე გაკერილი. თუმცა დავიტანჯე მობრუნებით რომ მეორე ფეხთან მომებრუნებინა რომ ვითომ არ გამოჩერილიყო. დავიფალე. ამდენჯერა გქონიეთ ეგეთი რაღაცა სიზმარში. ეხა ბიცოლეთ შემა მითხრა. რაღაცებს უყვებოდით ეგეთი იმებს და ბიცოლეთში ბარბარე ეგ თეთრ ჭიქაში წალია მე მგონი მომაწყვეთ რა ძალიან დამოხტულია და უცელო ცოტა. რაღაცებს უყვებოდით და მოვთხარი რომ აი ძალიან საშინელი გრძნობა მაქვს მეთქი ვიღაცა რომ მოგდევს და აი რო გარბიხარ და რო გეწევა აი რო გარბიხარ თელი ძალით რო გარბიხარ მაგრამ 1 სანტიმეტრსაც რო ვერ გარბიხარ რო ბუქსაობ ადგილზე არ აქ ქონია თეკ შემთხვევა და აი გარი მეთქი ყველაზე საშინელი რაღაც რაც მე მომსვლია თქო რა და რასაც ვერ ვიტან სიზმაში რომ მოგდევენ და ვერ გარბიხარ. ეგიც ირა მაგრა თავშველი მე მაგასო ბიცოლა ჩემა მითხრა. იმის მერე ვისწავლე, იმიტომ ადიდებს უნდა მოუსმინოთ. არა, რა იღვიძებ, ვერ იღვიძებ. ეგე რო ვიღაცა გაომეკიდება, ეგე ვიყავი და ტანჯულიო და ეხლაო, ვიღაცა რო გამომიდგებოდ, ვერ გავრდით, გავრბივარო. გავშლი ხელებსო და რო გადავფრინდებიო, ეხლა ვიღაცა რო მომდეს ხოლმე და გავშლი ხელ. ისე გადაუშხუილებ ხოლმე ქორივით ყველაფერს რომ აღარ ვიტანჯებ, იმიტომ ხანდახან იკითხოთ ხოლმე რაღაცეები. მეც ისე ვიტანჯებ ხოლმე. ჭიქას ვავსებ და აივსებ. ჭიქას ვავსებ და აივსებ. ორა მაგარია სიზმარის რა. გუში რატო ფისეთ. ვაიმე გუში ხო ამას და ეს მე უნდა მოყვე ეგ სიზმარი ნონა გვიყურებს. ნონა, სიზმარი უნდა მოგიყვე. ბარბარება ნახა. თავის კლასელზე. ვითომ აქ იყო მარიამიო, შენი მარიამი და აბანოში ვიყავით. აკა ჩვენთან და мама ჩამოვიდაო. ხო და мама რო ჩამოვიდაო, მარიამმა мама მოკლაო. ხო და ეგე იყო გადაფენილი სარეცხის კალათაზე мамаო და მარიამი ტიროდა და მე კიდე მარიამს ვამშვიდებდი, არა მარიამ თავის მოკვდა შენ მოგიკვლიაო და ან მარიამს ასე იკაცი ეგე ედოთ, კი გან мамаმასა ტიროდა რომ მარიამს ეუბნეოდა რომ ნუკე შინიაო თავისით მოკვდაო. შენა მოგიკვლიო ბავშვ და ავშვით. რამდენი ვიცით? გავმართი შეშემზეთ ახლა წავალი ხარ, კარგი და მოიცვალო. ვიდეოს რომ შევაგდი ნინოს ვთხარი, რომ ეხა წემენ ჩემი კბილი ჩოტკი გამოიტანე, მე გამომიტანე მეთქი და კბილის პასტა ციქაი და გამომიტანე. სულ საფეთკი მომეცი ხა ის მოუწმინდო და ჩავიტანე. დამიგეთო. ბარება კაი რა გაციგე. თუ შეიძლება ვაკ გამოგეტანა და ეგწაგებს ობალი. შეშენზე ხარ ხო? ორ წუთში მეც დათვიქნები და წავედი. მაშ. ხანდახან ისე როგორ ხასიათზე ვარ ხოლმე. წამ თანდაბლე ჩავიდით და თან ამას მექნამ ციცები ეს ის მოუკრიფო. აი მოიცა 93%-ია ბარემა ტვირთვაში და ისე წავალ დაბლა. აი როგორ ხასიათზე ვარ ხოლმე. ძალიან ბევრჯერ მიწერთ ხოლმე რომ ნახატების ვიდეო რა რამდენი ხანი არ დაგიდი, არ დაგიდი, არ დაგიდია. წუხელ ფიქრობდი ჩემ თავზე მართლა. აი ხლა Facebook-მა რო იცის მოგონებების ამოვარდნა და რაღაცა. იქ ვარდება რაღაცა ნახატი შეკვეთილი რო გავაკეთე, რაღაცა შეკვეთა მოძის გავაკეთე რაღაც და აი შაშა ამ პერიოდში ან აქტიურად ხატავდი ხოლმე. მაგრამ მანამდეც მქონდა ეს პროცესები და ეს პერიოდი, როდესაც არ გინდა უბრალოდ რომ დახატო. აი ხო ნახეთ, რამდენჯერა ვიღე ისა, მაგრამ არ შეიძლება, ვერ დავხატო, ვერაფერს თუ აი კონკრეტულად მომინდა რაღაცის გაკეთება და დავხატე. მაგიტო ძალიან ბევრი შეკვეთაზე ვთქვი, ახლა უარი. იმიტომ რომ არ მინდა რომ დავხატო. არ ვიცი რატო რა. მაქვს ხოლმე ეგ პერიოდი საკმაოდ ხშირად ვერ ვიტყვი, მაგრამ მაქვს და საკმაოდ დიდხნიანი. არ მინდა რომ დავხატო, არანაირ სურვილი არ მაქვს რომ დავხატო. და აი მასია რა, ძალით ვერ დავხატავ. როგორი ელემენტარული მდგვალიც არ უნდა იყოს, დავხატავ, მაგრამ აი თითქოს რაღაცა
უხილავის კედელი გაშორშენსა და ამნახაც შორის აი არაფერი სიყვარული, არაფერი არაფერი არა. მაგიტო არ ხატავ და არ მინდა ეგეთი ნახატები გავაკეთო. გაივლის ეს პერიოდიც, იმიტომ რომ არ არის პირველი. მასია ხოლმე ალბათ ვინცაც აქვს ეს ხელოვნების მიმართ რაღაცა, ყველას აქვს, ფიქრობ რომ ყველას აქვს, ბევრს უთქვი ესეთი რაღაცა, რომ აი მაგალითად ხატვა არ მინდა, მაგრამ გავაკეთე ესეთი რაღაცა. მე შეიძლება ესეთ რაღაცას ხელი არ დავადო. ქსოვაზე ხო გახსოვთ, შარშანმე დავიწყე, ნინოს ქუდის მოქსოვა, წელს დავარღვიე და შემდგომით ისევ ახალიდან დავიწყე, რომელიც წელს ისევ იმ დონემზე მივიყვანე, ისე რომ მეორე წელს დავარღვიე ალბათ და ისევ ახალიდან დავიწყე. ანუ არის პერიოდი, რაღაცა უნდა გააკეთო, მე იმ რაღაცას აღარ შეეხება, მე სხვა რაღაცა, მე სხვა რაღაცა, მე სხვა რაღაცა და ესე ხდება. მაგიტო ვერ ვიღებ, რომ წერდნენ ხოლმე და რაღაცა უარსებობნე ნახატის შეკვეთაზე, მითუმეტეს პორტრეტებს აღარ ხატავ და პორტრეტებს აღარ ვიღებ. გუშინაც სამმა მომწერა და უარი უთხარი, ორი იყო პორტრეტი, ოღონდა ერთი რაღაცა ყვავილები და აი რაღაცა მეთქი ჯერ ვერა, თან ცირა არის, რატო ვიკავებ თავს. ისინი ხო თქვი რომ ძალიან იქით არის, რასაც ხერხავ ხოლმე და რასაც მასალად ვიყენებ და ძალიან ქვეშ არის და ფიზიკურად მართლა ჯანმრთელობას გავინადგურებ, ისინი რომ გადმოვალაგო და ესავიღო. ბაზრობაზე კიდე რომ ვიყავი, რითაც ქონდა გათვალისწინებული თანხა, ისინი ვიყიდე და ვფიქრობდი რომ ერთი 4-5 კილო ვიყიდო, რომ მქონდეს სახლში, არ მიყიდია, ვერ ვიყიდე. ხო და აი ახლა კიდე აი დღეს რომ ავდგე ტილოების წავიდე, მეზარება და ეგეთი რაღაცეები. ვიდეო გაკეთეთ. ხო და აი ხელში რომ მასალა არ მიჭირა, მაგიტო რაღაცა მოვიდა, მაგრამ ვერ გავიგერა მოვიდა. მაგიტო მეზარება ხოლმე თან. და მაგასაც დავძლევა უცლებლად, ვიყიდი 5 კი არა 10 ტილოს ვიყიდი და მექნება მარაგში. ეგ კი არა რაღაც საღებავებიც მაქვს კიდე საყიდელი და უცლებლად ვიყიდი და უცლებლად ну имас визаут ра моклет. შეუდგებ ისევ საქმეს, მაგრამ სავარაუდოდ მაგას თებერვალში თუ იზა, იმიტომ რომ მარტიდან მარტი აპრილი უკვე ბოლოს არის ამბებია ხოლმე. ვიდობის. მოიცა. გადაურჩენი ხართ. ყავას გადაურჩენი ხართ, ეგეთი სათაური დავაწერა. ეგ მომაწვე ახლა ამ წამს. Всё. ეს წავიდა თვაში და ჩვენ ჩავიდეთ დაბა. ჩვენ რამე. ისე თქვენ სადღა მიყვეხართ რა. ბარბარ ეს ტიქები რა მოიტარეს, სხვათა შორის თავშით არ ჩადიან და უბრალოდ მოკიდო ხელ და ჩაიტე. ხო მართალი. ხო არის ხლა ღირსი რომ მივედი და გავწეწო. ქალობა დაგეწვას. აი ნიავი ამოვარდილა. ხო და წეღა ხატვის იქით სხვა რაღაცაც უნდა მეთქვა. ვიდეოების და თან დაკავშირებით. აი ხან აი ესე მინდა. ის ახ ვარატო რთულა ჯერ ავიღე კამერა და დავიწყე მეორე ვიდეოს გადაღება. თემა არ არის, არაფერი არ არის, მაგრამ მე მსიამოვნებს. ვინც მიყურებს, მიყურებს, ვინც არ მიყურებს, ნუ მიყურებს. მაგათი არ ამა გართულება. აი მე მინდა ვაკეთებ. აი მე დაიცა ერთი სარჩიკა მაკლი. მიხალისება ხო ამის კეთება? სიამოვნებს ვაკეთებ. მოდი აქ. და ვისთვის ინტერესის სფერო როგორი იქნება? ისე უყუროს ვიდეოებს. მე უბრალოდ მინდა და ვიღებ. მომალ მე. დავრეცხავ ამებს. წავედი. როგორ ვერიტა ხოლმე ჭიქაში რაღაცას ჩადები ხოლმე, აი ჩამოსატანი ხა მაგალითად რაღაცა ქაღალი იყო დაჭმინდული და ჩადებული. ძალიან ბევრჯერ დამვიწყებია. და მასე დამიწყია იქ რეცხვა და ქაღალდი რო გაგედღლარდება იქ. ხო, კაი, მე არ მოვა. იმედია ეს არ არის გაყინული. აა, პირდა ბანას გარეჩევდით და არაშიგეთ. კაი, უნდა განახოთ როგორ ვიპარ. ეგეთ რაცებს არ გადავიღებ.
ბარბარეს დავავალებო თუ გაწვიმდა ის სარეცხე ჩამოხსნას. რაცა ირევასავით თითქოს. ა დღეს მიდივარ მარა თლილოში რა კარგია. ხარო ვიხარია სტუბრაცკსლა. ხოდა დღეს შევინახა კუჭს იმისთვის რომ ტორტი ჭამო. მაშ ინა ტორტი. ბარბარე. ისა. ყურადღებით იყავ თუ ის წამოვიდა წინწკლები რამე რუმეების. ჰა? კაკას თუ დიგემოაქ შეიძლება რომ რომელიმე შევაყოლე ჩურჩხელას ჩანს. თუ წვიმა წამოვა ის არეცხი ისაქენი რა შემოყარე. დღევანდელი დღე მეპატიება ესე რომ ტოვებს საწოლებს. მაშ მაშ კუშინ წინ დავალაგე ჩემი უჯრა. ზოგადად საერთხი რო ყველაფერი დავალაგე მაშინ და აი ეხა გამოწევდა ჩანს. წეს თუნე ჩანდეს რომელია გასასვლელი. აი მაშინ დავალაგე. კარგო წელი. ნახოთ მაინც შევამოწმოთ. არის ძალიან თხელია გუგუ. ამით მუხლი მუხლზე მიმეყინება. ესეც თხელია. ისა. ესეც თუ არა უშ. ბატონო გამოიწვია დავლა. მირონტო. მაგრამ ესენი მეცნობა და უბრალოდ კუტკომი ჩავს. გახდა სარვაპირებ. კი კიდე არავის არ ვთქოთ რომ ისე ვიცი მაწვი. ნინო კურტკა გაიტანე. აი მე ეს ყურსასმენები არის ჩემი ისა. ჯერხო ისე კარგა ისმით რომ დაუწეხე და ხა ყურსასმენები რომ უკეთიათ სრულიად ისინი არის უკონტაქტოები. წავედი ხა ჩავიცოდა მაწვით. არა ხა ლალი სანდო. გეუბნები რა. ესეც გადასაგდები ყოფილა. ვერ შევაბჭიე კარგად. ესე ის წარმოიდგინე, თვითონ ჩემს რამდენი კალგოტკა მაჩუქა. რამდენი გავაფუჭე. ხო და რო ვაფუჭებ, ანუ ჩემი თავი, ჩემი ბრალი კი არ არის. არა. ლალის ბრალია. აბა მამის უნდა უ. ესე ის დილას ლივჩავს იმოდენა ნასკი. ხო და ის გვიხადე. ეხა ის ნახო. უეჭველი სადღაცა. ვიცი, ბოდით. ჩავიცი, დავიხო რა ის ფეხსაცმელს ჩავიცი და შევხედე და რა ფეხსაცმელი, კალკოტკა ის არის. უბედურ დღეში. დამელოდეთ. გამიმართ. ნინა, ბა ფეხსაცმელი ხო? ის აი ხაც ხო სულ კალკოტკა ჩავიცვი. ხოდა, ისეთ ადგილას გავაფუჭე რომ სანამ ეგ დაბლა წავა მოვალსახში. ესე იგი, всё მზათავა. არაფერს არ მოპირებ სხვას. მე კიდევ წავიქცხა ხო. ამ ბოლო დროს ძალიან უკვირდები ხოლმე. ეს ჩემი ის არის. ეს არ კი ხო გახსოვთ რომ ვიყიდე. ჯერ ხوار გამომიყენე. ხე, კარგად დაგაყენეთ. უბრალოდ აქ უნდა ისა. შუქები გავაკეთო. არ არის, არა მაქვს აქ შუქები. ესე დაუხურა შეიძლება შუქი მეცეს. ოი, არა კაცო, თქვენ მედი ხართ მე. იმაში, ან აი ამით უნდა დავრინოზნე სახეს. აჰა, ფიზიკური ისა კანონები როცა იცი. ეს უნდა სახეზე წამისო და ისევ ხელებზე შევიზილე თქვენ თანაპარაკში. არ ვიცი რა ის არის, მაგრამ
კაი, მე თქვენ გითხარით, რომელიღაცა კომპანიიდან რომ შემომთავაზეს კრემის დატესტვა და ეს იყო რამდენიმე თვის წინ. ნაცარა ერქვა ვიხსენი, იმიტომ რომ საერთოდ სულ სხვა რაღაცა მეგონა მე და სულ სხვა რაღაცა ყოფილა. შემომთავაზეს რომ ანუ გამოგიგზავნით კრემსო, გამოგიგზავნით თანხასო და დატესტეო და დაგვარეკლამეო, დაგვირეკლამეო რა ეს პროდუქციაო და უარი ვუთხარი იმ წამს. მიზესაც გეტყვით. აუ ფანქარი გასათრელია. რადგან ჩვენ მაკიაჟებში ვართ მგლები, ამიტომ წავისოთ ფანქარი. მაკიაჟი კი არა, ლაინერი. არა, მაგასაც დავამოღავ, დაიცა ვიყიდით საჩემოთ. იმდენი სინია კაცო. ლაივ ჰაკები თუ რა ქვია მაგას. ეს ფანქარი არ მომწონს. ერთი ფანქარი მქონდა მამიდა ჩემო მიყიდა. ხო და სკოლა რო დავამთავრე 20 წელია ის ფანქარი მაქვს. მქონდა. ისეთი რბილი იყო და რაღაცა ისე უფრთხილდებოდი. სხვებიც მქონდა, მაგრამ ის და აი ამ ხელაღა იყო და დავკარგე. აღარ ვიყენებდი ბოლოს. უბრალოდ მქონდა, იმიტომ რომ მამიდა ჩემის ნაყიდი იყო და დავკარგე სადღაცას. ჩემი ძვირფასი წარბი გავიფსხილო. ნუ იწვრილებ ხო ხმე უბნევიან ხოლმე. რას ვიწვრილ, არ მომუნდ, არ ამომდის ესეთი მქონდა სულ. მეც არაფერს არ ვაკეთებ. ხო და რას ვამბობდი მაგ მაგასთან დაკავშირებით? ჩოგანი. ანუ სხვა რაღაცა მეკონა მე, ჩოგანი სხვა რაღაცა ვიცი. ამას ვამბობ შეიძლება ერთი წლის წინაც რა, დიდი ხანი. ხოდ ესე იგი ამას რო გთავაზობენ. ხა ის პრეტენზია არა მაგ, შეიძლება კარგი ყოფილიყო და რაღაცა, მაგრამ როცა თანხას გთავაზობენ და უნდა დაარეკლამო. შენ მოგეწონება, არ მოგეწონება, მაგას არსებითი მნიშვნელობა აღარ აქვს, უნდა თქვა რომ მოგეწონა. ხოდ ეგეთი რაღაცები არ მიყვარს. და განა არ დავტესტავდი. მაგრამ აი ხო თქვენ ხო იცით რომ მე აი ესეთ რაღაცებში ვარ ნული. იმიტომ არა რომ აი უბრალოდ ინტერესის სფეროში ხარ წარმოადგენს ჩემთვის რომ ცხრა რაღაცა კრემი ვიხმარო და რაღაცა არც საჭიროებას არ წარმოადგენს ჩემი კანი დღესდღეობით ეგეთ რაღაცებს და ოდესმე თუ დაჭირდება რაღაცას ალბათ ვიხმარ ხო? ხო და ეს მოვწა ჩობიც, იმიტომ რომ ეს არის ჩემთვის საყვარელი რამე. ხო და ზუსტად ეგუთხარი რომ ობიექტურად თუ გინდათ მეთქი რომ შევაფასო ის ყველა ცნობს მეთქი ისე როგორც ცნობს და იციან ჩემი მაგეებ რაღაცებთან დამოკიდებულება და ძალიან არა ობიექტური ვიქნები თქო და მადლობა მოუხადე და დავემშვიდობე. არავიღე. ოდესმე ვინმე თუ რაღაცას მსგავს შემოთავაზებს. ოდესმე. მარტო იქნება ისეთი რაღაცები, რაც ჩემს ინტერესის სფეროს წარმოადგენს და რაშიც თქვენც, აი მაგალითად, ვიღაცამ შემომთავაზა, ისე ვამბობ, რომ აი დატესტე ჩვენი საფებავები, დატესტე ჩვენი ფანქრები, ხომ ცნობთ და რა უნდა რას დავტესტო? და არა მარტო მაკიაჟის სამბები არა რა. ხო არ მართალი. არ მინდა. არ მაწყობს როგორც მინდა ის, როგორც იდი არ ისე წავალ. არ მინდა მაგ განხრით წავიდე. ჩემ ბაჩიებს ის თბილებს წავედით დე. ჩაიცვი და დე. ნეტა იტვირთ. ნუ? საჭმელია მეთქი ამას. რა ვიცი, კვერცხიც არის. კვერცხი გვაქვს შულო ერთი ინკუბატორი. ატვირთულიო. ჩართათ ისა კომენტარები და ხაბარდა. წავედით. დედა. მესმი შვილო, განა ჯერ არა მაგ დაქვი. ჯერ რომელზე თიქ მივდივართ, იქ წავიდეთ და მარიამთან ფეხით მივდივართ. ზედ ეს არის დაყენებული ეს ფონი.
კვეთხები რომ მიჭირო იყოს. წავით. სა ის წერან და ვარცხი თავი აღარ მიდი ჩკარ. შეიძლება ისე საღა გავიკეთო მოსახლევი. ასე თქვი თქვენ. კი, არ მინდა. ზედმეტი ბარგია, არ ჩათამი და ბარბარია აი ყველაფერს შეგიტო. სანამ ვალერტი დალაგებული არ დამხვდეს, ისე უნდა ქცემო, ისე რომ რა იყოს. დაიჯერეთ. მოდი. საწოლები. ეხლა ნახე, ხალი ჩენ ხარ კაცით. ები ხო, საწოლები. ები რატო? მე აქ რობორჩები გადადი მეზობლებთან. არა, მაინტერესებს, აი თქვათ და გავთხოვდი. სხვა ვერაფერი მოვიფიქრე. მართლაები? ხო. და აი წაველი საზღვარ გარეთ. არა, აი მართლა ხო, აი დაფიქრდი, წაველი ხა საზღვარ გარეთ. დღეს მოდი ეგე იმოქმედე. აა. უკაცრავად ყაბაში ამოვდება ხო? მისმე. ხო. აი გათენდა დილა, დაგახვედრე წერილი. ბავშვებო, წავალი, რა ვიცი, სადღაცა სან ფრანცისკოში. აბა თქვენიც. აი მაგ შემთხვევაში რა სიზო? სანამ ჩამოვალ 9 წლის მერე მან ეგ უნდა მოვიყვანა. დროებით მოიყვანა ახალ დედას და ის დახლოკეთ. დროებით მოიყვანა ახალ დედას. აი მანდან სად მოდიყარ დაჩისა და აღარ ჩამოხვიდი, არ არის ღირსე. წავედით. აბა ჰეი.